სამაგრე საერთაშორისო დღე არის ეს დღე თელსოფლიოში აღნიშნება 2001 წლიდან ზედოზირება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა ყოველწლიურად ამ პრობლემით 100,000-ობით ადამიანი იღუპება თელსოფლიოში საქართველოს რაც შეეხება ცნობილია ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ რეპრესიული ნარკოპოლიტიკით სწორედ ეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა არის ზედოზირების შემთხვევების ლეტალური შედეგის გამოწვევის მიზეზი ასევე რეპრესიული ნარკოპოლიტიკა სამწუხარო ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა ჩვენ ნარკოტიკების მოხმარებათა ქსელი და ზიანის შემცირების ქსელი ყოველწლიურად უკვე ტრადიციად ჩამოყალიბებული ხეების სიცოცხლის ხეების დარბის აქციით პატივს მივაგებთ რეპრესიული ნარკოპოლიტიკის პირობებში დაბრუნებული ადამიანების ხსოვნას და ორგანიზატორი ორგანიზაციები ვაპროტესტებთ იმ ძალადობრივ ნარკოპოლიტიკას რომელიც საკუთარი მოქალაქეების წინაშე არის გამოყენებული ქვეყნის ხელისუფლების მიმართ. ჩვენ ამ ჰუმანური აქციით ყოველწლიურად რა თქმა უნდა მივაგებთ გარდაცვლილი ადამიანების ხსოვნას პატივს და რა თქმა უნდა მთლიანად საზოგადოება შეეწინააღმდეგება ადამიანების ჩადურას, მათ იზოლაციას, სიცოცხლის და ჯანმრთელობის უფლების მოსპობას. შემცირების საქართველოს ქსელი უერთდება უფასოვეთ ორგანიზებას ახდენს აქციისა რომელიც მიძღვნილი არის ზედოზირებაზე ცნობიერების ამაღლების მიმართ ეს აღნიშნება ზედოზირებაზე ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო დღეს შესაბამისად ჩვენ შემცირების ქსელი ნარკოტიკების მოპოვება თემი ვართ დღევანდელი დღის მარცხენა დაბლობი და სიმბოლურად ხეების დარბით აღნიშნავთ დღევანდელ დღეს და კიდევ ერთხელ უფასოვეთ შევახსენებთ ხელისუფლებას რომ ზედოზირებაც და ზედოზირების შედეგად გამოწვეული სხვები არის სწორედ სახელმწიფოს უნიატობის არსებული რეპრესიული კანონმდებლობისა და რეპრესიული პოლიტიკის შედეგი. თუ სახელმწიფო არ გააცნობიერებს, ხელისუფლება არ გააცნობიერებს იმას, რომ ქვეყანაში ძირეულად უნდა შეიცვალოს ნარკოპოლიტიკა და კანონმდებლობა, ზედოზირების შემთხვევები იქნება და ჩვენ და სამწუხაროდ ძალიან ბევრჯერ მოგვიწევს ასეთი მარატიული ხეების დარტყმის დარტყმა.